რა ლამაზი ხარ გოგო. მე დილის 10 საათიდან. მოდი, ჩემო. Hi, how are you? ჩემი ულამაზესი ვისაჯისტი. მობრძანდით? მობრძანდით? არა უნდა არეულობა, არ შეიძლება. ჩვენ დავაღოთ აქ ფანჯარა თუ შეიძლება. კი, გააკეთე ხელა და მეც ასე ვარ. მე მანიაკე შემომხედეთ. აი მეგობრებო, ჩემი ულამაზესი სტუმარი. დანარჩენს მერე გეტყვით. დანარჩენს მერე მოგიყვებით. მერე მოგიყვებით. რატო ვარ პარიზში თამას სტუმარი? ასე შემდეგ. ეხლა უნდა ავარჩიოთ. რას ეხლა მე? უნდა რას ვირჩიე? ეხლა ვირჩიე ეს ქუჩისთვის. ხო. კაია? კი. თუ არ მოგწონთ. კი, რა არა, რატო? ესა და ესა. ოკეი. ფილიპ ლეინისთვის ესა და რატო? ესეც კაია. ეს ძალიან. აი ეს მოვხდე. კაი. ფილიპ ლეინი ავარჩიე. всё. სუპერ. მორჩა. აჰა. სუკა! ანუკა, ჩემო ლამაზო, ქვში აქვს წყურია? არა, ძალიან ქვშია, ქვში არა, ძალიან ქვშია. ხო. ყველას. თქვენ ჭამეთ დილით, სხვათა შორის. დილის 8 საათზე უკაცრავად. დილის 8 საათზე და მერე საათ შეხება. და გაგეღვიძებ. ხვალ გაგაღვიძებ აუცილებლად.